ჩვენ ახლა ვიყოფებით შინაგასაქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოსთან, სადაც დილიდანვე უწყვეტი რიგებია და საზოგადოებას უწევს დილიდან საღამომდე რიგებში დგომა იმისათვის, რომ შეცვალოს მართვის მოწმობა, რაც გამოწვეულია იმით, რომ მომსახურების სააგენტო ვერ გათვალა, რომ მართვის მოწმობის შეცვლის თარიღის მოახლოებასთან ერთად გაიზრდებოდა მომართვიანობის რაოდენობა. თავისუფალი საქართველოს მოუწოდებს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გახსნან დროებითი მომსახურების სერვის ცენტრები, სადაც საზოგადოება შეძლებს, რომ ნორმალურ პირობებში დროულად შეცვალოს მართვის მოწმობა და არ მოუწევთ მათ საათებით რიგებში დგომა.